Am დროისთვის დაშავებული ახალგაზრდა ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების თქმით სტაბილურად მძიმეა. Აღმაშენებლის გამზირზე შენობის ფასადის ნაწილის ჩამონგრევის შედეგად ახალგაზრდა ქალი დაშავდა. Შემთხვევა გუშინ მოხდა. 20 წლის გოგონა მრავლობითი ტრამვით ამ დრომდე კლინიკაში რჩება. დაშავებულის ახლობლები პასუხისმგებლობას თბილისის მერიას აკისრებენ. კლინიკაში მოთავსებული გოგონას ოჯახის წევრები ადგილზე თბილისის მერიის წარმომადგენლების მისვლას და მომხდართან დაკავშირებით ახსნა განმარტებას ითხოვდნენ. მათი განცხადებით თბილისის მერია მომხდარზე პასუხის მგებლობა უნდა იყოს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ფაქტზე უკვე დაიწყო გამოძიება სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის მუხლით, რასაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე ან მძიმე დაზიანება მოჰყვა. სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ მოყვანილი იქნა 20 წლის გოგონა მრავლობითი ტრავმების დიაგნოზით. კვლევების შედეგად პირველ ეტაპზე დადგინდა, რომ პაციენტს არ ენიშნება კონკრეტის დახურული ტრავმა, ნეკნების მოტეხილობა. ამ ეტაპზე ზოგადი მდგომარეობა სტაბილურია, მძიმეა, მიმდინარეობს კვლევები, ტარდება ლაბორატორიული ანალიზები. ცოცხალია თუ არა და გადაყვანილია? კარგად არის, აი პირველი სამავთყოფოშია, ქამოს ქუჩა და მიბრძანდით და დაახლოებით რა დროს მოხდა ეგ, რო გითხრათ? კრიმინალისტები მუშაობენ, ნახოთ რა შედეგი დაიდება, თუმცა ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ ბათქაშის ფრაგმენტია ჩამოვარდნილი, მოქალაქე დააზიანა.